Oi, ah bom? Muitas vezes dá o dinheiro lá, mas eu digo muito de, só tá, ah mas dá o dinheiro aqui. Tá, a duas outras mas olha, quem temos vir para segunda mãe, mas eu pancrebi, porcele, bisagem, bobi, pera de pancrebi, já se chunde que dá vinte e quatro chatos. Velas, bogues da Nelila დარწმუნებული ვარ, ჯერ ცოტანი არიან ნელილა, როგორც ხდება ხოლმე ქართული პუნქტუალობა, რო აგვიანებენ ხოლმე, ხო? მაგრამ აი ეს სკოლაში ხო არ ხდება ხოლმე ეგეთი რაღაც დაგვიანებები და რატო ხდება აქ არის? არა უშავს. ნელილა ხალხი შეჩვენა რომ დაგვიანება არ არის კარგი საქციელი. მოკლედ, ასე. ყველას მოგესალმებით, ვინც ხართ აქ. Çünkü mizani arı isrom sahşim de davçet ayak zeyre zaliko studia yiz çöpte armar tu zaliko studia kvelani magas ambu benim ayem situasiz gamo kvelani davçet sahşi da zogma zigine biz avi gitot zogma ragatsa sukulot pilmeps xatot vitsinot vitamaşot ta ase şimdi. Çünkü mizan Zaliko Studios mizan tisarım çünkü akeden olanı ekla ezgada cimat sahili nakteba çartuan olanı çevit sahşta vitzket hatvas. Mogletede modi ese davit kod. Esari dasat isit inaze satsteli asetive çartu konda. Da davahatinet çöğün bavşeps, o diyes Zalikos studiyiz daha çit sahi kadavdut. Çemi asistenti eha momekhamare baraş. Cina, ramudeni mitagisi, cina çartuazen, ve vassavli bavşeps sahlis hatua. Şirat minakhaus sahsro hatavien kolme, rahat çetstomevi, bavşeps da შეძლების დაგვარად მე ვასწავლე როგორ დახატონ სახლი. აი ეს არის ჩემი დახატული სახლი. ახლა ვთხოვ ჩემს ასისტენტს, რომელიც დამეხმარება რაში. ჩვენმა ბავშვებმა, ვინც თქვენსავით ახლა რო შეხედხართ, ასე ისხდნენ და დახატეს ეს სახლი და გამოგვიგზავნეს ჩვენს Facebook-ს გვერდზე. Amaz boloşi gaçvenem de rogor unda gamu agzavno tkeni peyondeli nakhatebit da khov chems asitet ro am bavshebits vince sakhli dakhata patara ganxilvas gavaketem gaçvenot da mer getqit ra ikineboda kargi ra shetsnobem daushes da ra ikineboda kargi rom es gamuastorot mer momavalshi sva nakhatso davkhata chemo asistentom მოდი გავუშვით, ეხლა ვნახავთ ამ ნახატებს. Მოგეხსენებათ შესაძლოა ტექნიკური ხარვეზები მოხდეს, რაღაცა გაითიშოს, ან თქვენ ვერ შემოხვდეთ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. არა უშავს, ნელა ყველაფერი გამოსწორებადია, ჩვენ თვითონაც ვსწავლოთ აი ამ ტექნიკის ნიუანსებს. ასე რომ არის ეგეთი მომენტი. წარმოიდგინეთ, შედვართ ყველანი კლასში და აქ ყველა ხმა გვესმის, მაგრამ აქ რომ ყველამ ერთად ამოიღოთ ხმა და რაღაცები მკითხოთ და ასე შემდეგ, ჩემ ხმასაც ვერ გააიგონებთ. ამიტომ არის ერთი მომენტი, რომ ყველას თქვენი ხმები გამორთულია და მაგიდან რომ ხელი ატკივთ, აი რაღაცა მინდა ზალიკო კითხო და ასე შემდეგ არ გამოვა,
მაგ თქვენ ზუმის ფუნქციას აქვს ხელის აწევის ფუნქცია. მშობლების ან უფროსების დახმარებით თქვენ თუ ვერ მიეგნებთ, შეგიძლიათ ხელი აიწიოთ, ჩემი ასისტენტი თქვენს ხმას ჩაურთავს და შესაბამისად გავიგონებ რასაც მკითხავთ. მოკლედ ასე. უცებ ორი სიტყვით, სანამ ხატვას დავიწყებ, გეტყვით რა ხდება. მე რო ხატვის რაღაცის პრინციპებს გასავლით, თქვენ რო ხატავთ, თქვენ მე წინა იმაზე თქვი გაკვეთილზე, რომ თქვენ უნდა გააუმჯობესოთ რაღაცნაირად ფიქრია საჭირო მხატვრისთვის, რომ რაღაცას რო ხატავ. მე ეს რო დავხატე, მე შეგნებულად არ გავაფერადე ბოლომდე. აი, კარგი იქნება თუ ამ ყველაფერს მთლიანად დაფარავთ, რაც შეიძლება მეტ ფერს გამოიყენებ. გრადაციას, გრადაცია რას ნიშნავს, რომ რაღაცნაირად გადაიყვანო ფერი მუქიდან ღიაში, ან პირიქით ღიადან მუქში და ასე შემდეგ. აი, მე არ შემივსია, არა უშევს ხდება ხოლმე, შემივსია ბოლომდე, არცა, არც მინდორი. და ანუ თქვენ ხართ მხატვრები, სულ ერთი წამით მეგობრებო, ხატვრები და თქვენ უნდა ასე ვთქვათ, იფიქროთ მე რასაც გასწავლით, როგორ გააკეთოთ, რომ ამ ნახატს ჯობდეს. თქვენ ხო მასწავლებელს უნდა აჯობდეთ, მთავარი პრინციპი ეს არის, რომ გახდეთ დიდი ხატვრები, ან ნახატი თუნდაც გამოგივიდეთ კარგი. მოკლედ ასე, შეცდომები ბევრს არ ვილაპარაკებ, იყო რა, საკმაოდ კარგი ნამუშევრები შესრულდა, წოლოვანებაც ვიცი, ბავშვები, პატარები იყვნენ უმრავლესობა, ვინც ესენ ნახატეს. კივეცადეთ, რომ რაღაც ერთი ორი ნახატი მეჩვენებდნენ სხვა ბავშვებს, მაგრამ არის ნიუანსი. კარგი იქნება თუ მთლიანად დაფარავთ ნახატს, ბოლომდე რომ გამოჩნდეს ფერადოვნება. კარგი იქნება თუ კომპოზიციას შეასრულებთ, როგორ არ უნდა იყოს რაღაცა მოწრუპული, ან ეს სახლი აი აქეთკენ მიმჯდარი არ ჩანდეს, ერთს ქონდა ეგრე დახატული, აქეთკენ ქონდა სახლი და აქეთ უფრო მეტი სივრცე ქონდა და ამიტომ რაღაცნაირად სახლი უღურეთ აქ როგორ არის, მთლიან ფურცეზე თითქმის შუაშია გადაწილებული და მერია ეს დანარჩენი მეორე ხარისხოვანი რაღაცები. მთავარი ამოცანა ამ ნახატში არის სახლი და მერე ამ სახლს უნდა მიაწეპო დანარჩენი სილამაზე. და მთლიანობაში მე მაინც მაყოფილი ვარ იმ ბავშვებით, ვინც წინა ჩართვაზე, საცდელ ჩართვაზე, და ესეც ვცდილობთ, რომ საცდელი იყოს და ნელ-ნელა დავხვეწოთ, იმიტომ რომ რაღაცა შეცდომები შეიძლება გქონდეს ტექნიკური. მოკლედ, ჩემო ბავშვები, სახლის ასე ვთქვათ თემა განვიხილეთ, მოდი დავიწყოთ ჩვენი გაკვეთილი. და ამისათვის საჭიროა რა, აი მე ამას ვერ ვიმეგრებ, სულ ერთი წამით მეშველი. კარგი, მოკლედ, ბოდიში ხდება ხოლმე, აი როგორც ხდება მასშტაბებელი ძალა და იქ ჟურანს ეხა გადავშლე სია სამოვიკითხავ. შენივრად გაართვეს თავი ამ სახლის ხატვას წინა გაკვეთილზე ბავშვებმა. ახლა აი ესეთი რამე მინდა გთხოვოთ. რა თქმა უნდა, აქ ვინც ხედავთ ჩემს დიდ საკლასო ოთახში, სხვადასხვა ასაკის ბავშვები ხედავთ. მე მაქვს ორი ფურცელი და დავხატავ ორ რაღაცას, რომელიც ორ ნახატს, რომელიც ორივე ერთმანეთთან იქნება კავშირში. ერთ ნახატს გავაკეთებ ადვილს, ნებისმიერი ასაკის ბავშვი, სამი წლის ბავშვიც რო ადვილად დახატავს, როგორ გაუჭირდება. და თქვენთვისაც კარგია, მარტო სამი წლის ასაკისთვის არ არის, ისეთ რაღაცის ხატვას გასწავლით, რაც მერე მომავალში გამოგადგება აუცილებლად. შემდეგი ნახატი იქნება ოდნავ რთული, თუმცა მე ვიცი რომ ბავშვებს არაფერი არ გაგიჭირდებათ.
ჯერ დავწყოთ ყველანაირი ასაკის ბავშვისთვის დახატვა. დღევანდელი თემა არის ზღვა. მალე მოვა ზაფხული და რა კარგია ზღვაზე ყოფნა და ჭუმპალაობა ზღვაში და ზღვის ლამაზი ზღვის სქერა და როგორი ბედნიერებია ჩვენ რომ შავი ზღვა გვაქვს. ბევრი ქვეყნები ასე ზღვა რო არ აქვს რო იცოდით. და ბევრს არც ვნახავს. მაშასე ზღვაზე დარწმუნებულია ბევრი ხართ ნამყოფი და გინახავთ როგორ დაცურავენ გემები, კატერები, ნავები, იალქნიანი ნავები და ასე შემდეგ. და მე ახლა გასწავლით გემის და იალქნიანი ნავის ხატვას. პირველ ნახატში. მეორე ნახატი ცოტა უნდა გავართულოთ, ოდნავ გავართულოთ, მზის ჩასვლა უნდა გასწავლოთ. მზის ჩასვლას თავისი პრინციპები აქვს, როგორ მიუდგეთ სახლს. ჯეგ მე ვთქვა. მოკლედ, ეხლა გავავლოთ ჰორიზონტის ხაზი. ხო გინახავთ ზღვაზე რომ ყოფილხართ, ზღვას რო გახედავ სუსტორია. აი ეს არის ჰორიზონტის ხაზი. აი ესე გავავლეთ. ეს ადეთ სტორი ხაზი გავავლოთ. ეხლა მოიცა ესე შევხედო. ასე თუ ისე სტორი ხაზი არის. და აი აქ უნდა დავხატო გემი. იქით ამხარეს, გემს დავხატავ აქით ამხარეს, იალქნიან ნავს. მოკლედ ასე. უყურე. აი აქ. აი ესეთი აქედან ქვევითამ დახრილი ხაზი გავაკეთოთ, ესე დახრილი ხაზი. შემდეგ მოდიხარ ჰორიზონტალური ხაზის პარალელურად, მოდიხარ აი აქამდე. და პატარა წვეტილი ხაზი ქვევითამდე ჩამოდიხარ. ეხლა ეს რა ხდება? გემის ფორმას რომ დაემსგავსოს, ესე უნდა გავაკეთოთ. და კიდე მოდიხარ, მთელი ჩემი ფურცლის თითქმის შუამდე. დიდია გემი. და როგორც ეს ხაზი გავაკეთეთ, აი ესე დახრილი, აქეთა ხაზის გავაკეთოთ იქით ხარეს დახრილად. აი ეს. ახლა ნახე რა გქნათ. აი ამათ შორის კიდე ერთი პარალელურ ხაზს გავავლებ. და მოგეხსენებათ გემებს აქვს ღუზა. ღუზები ეს რა არის, იცი? მუხრუჭს როდესაც მანქანა რომ და მუხრუჭოს უნდა გაჩერდეს. გემის რომ გაჩერდეს და ასად არ წავიდეს, ესეთი ღუზა აქვს, აი აქ. ნახეთ წრე. და ამ წრეში აქვს შიგნით დამალული ღუზა, რომელიც მე ჩადის წყალში და აჩერებს გემს. ეხლა უყურე. გემზე ხალხი ხო ცხოვრობს, იმიტომ რომ დროს უნდება გემი, რომ იმასქანას წავიდეს ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში მივიდეს ზღვით, ან ოკეანით. და აი აქ ცხოვრობენ შიგნით ადამიანები და ფანჯრები დაუხატოთ თითოეულ კაიუტას, სადაც ხალხი ცხოვრობს, თითოეულ ოთახს. აი რამდენი წრეც დაგეტიოთ, იმდენი წრე გააკეთეთ. და თუ გინახავთ ტიტანიკი ფილმი, გინახავთ ეგეთი ისენი როგ მილები გემებს, საიდანაც ამოდის ბოლი. ეხლა კი განვითარდა, ადრე ეგრე იყო, ბოლი გაზდიოდა გემებს, მაგრამ ეხლა სხვა პრინციპებით მუშაობს. და შეგიძლიათ აი ესეთი სარკმელები თუ ფანჯრები ქვევითაც გაუკეთოთ. რამდენიც დაგეტევოთ და როგორც დაგეტევოთ და თქვენ თუ იცით ყველა გემს თავისი სახელი ქვია. შეგიძლია თქვენი გემი რა კიდე თქვენი დახატულია დაარქვათ თქვენი სახელი. მაგალითად მე აქ დავაწერ ზალიკოს, იმიტომ რომ ეს ჩემი გემია. ზალიკო. ზალიკოს გემი. თქვენ თქვენი გემი დახატეთ. და კიდე თუ კითხვა რაღაცა გაგიჩნდებათ, შეგიძლიათ აუცილებლად გითხოთ
ხელის აწევის პრინციპი აქ Zoom-ის პროგრამას ხელს აიწერთ, ჩემი ასისტენტი თქვენ ხმას ჩართავს, იმიტომ რომ მე არც ერთის ხმა არ მესმის და თქვენს ხმას გავიგონებ. ეხლა უყურე, აი აქეთ დავხატავ პატარა იალქნიან გემს. ეს ძალიან ადვილი დასახატი უყურე. რა თქმა უნდა, გემები დიდები არიან პატარა ნავებთან და იალქნიან პატარა გემებთან შედარებით და უყურე, აი ესეთივე ფორმა, ოღონდ უყურე პატარა ფორმა გააკეთეთ. პატარა ნავი დახატეთ. ამ ნავის შუაში აი ესეთი ვერტიკალური ხაზი ჩამოვავლით. უყურე, ეხ მე რენელია დავაფერადებ. და ქარი რო უბერავს. იალქანი აი ესეთ ფორმას იღებს. უყურე, აი აქედან ქვევითამდე როგორც ასობგერა ეს ფორმა არის დაახლოებით ეგეთი. ნახევარწრე უნდა დახატოთ. აი ესე. აი აქაც უნდა ცოტათი გამოაჩინოთ ეს რომ გაუდეს თავის ლამაზად გამოჩნდეს ფორმა. აი აქ პატარა დროშაც გაუკეთოთ ზევით სამკუთხედი და აი ესეთივე სამკუთხედი დაუხატეთ ოღონდ დიდი. უყურე, მოდი ხარ აქამდე და მერე აქეთან ძირამდე ჩადიხარ და უკვე გამოჩნდა იალქანი. შეგიძლიათ რამოდენიმე თოკით გაავლოთ ესე და აი ეს მილი, რაზეც ეს იალქნებია კარგად, აბა შეკითხვა და გისმენ ჩემო გარგო, შენი ხმა მესმის. უკრაცავა და რამდენ ხნიანი იქნება ეს, რა ქვია მაგას, გაკვეთილი? ხო, ეს გაკვეთილი დაახლოებით მინდა რომ, მადლობა კითხვისთვის, არ მითქვამს, 1 საათამდე ჩავეტიოთ დროში ამ ყველაფრის გაკეთებაში. 1 საათი იქნება, რომ ძალიან არ დავიღალოთ. წინა გაკვეთილი ცოტა საათი და 15 წუთი მაინც იყო, იმიტომ რომ ბევრი ვილაქლაქი ალბათ. მაგრამ სპეციალურად იმიტომ რომ ბავშვები რო ვერ მომყვნენ მაგის გამო. აი. კარგი, მადლობა. მაგიტო ზოგი ნელა ხატავს და თუმცა ეს ვიდეო ეხლა რასაც პირდაპირ ხო არის ჩართვა, მე რე ჩვენს Facebook გვერდზე დაიდება. თუ ბავშვებმა რომელიმე ვერ მოასწარეთ ამის დახატვა, არ ინერვიულოთ. შემდეგ ეს ლაივი რომ დამთავრდება, ჩვენ Facebook გვერდზე დავდებ და შეგიძლიათ გადაახვიოთ, გააჩეროთ, ნელ-ნელა ხატოთ და ასე შემდეგ და ნელ-ნელა დახვეწოთ თქვენი ნახატ. აი ესე გემრიელად დაიხატა ჩვენი ზღვის თემა გემი და იალქნიანი გემი. შესაბამისად ძალიან არ მაქვს მიშველეთი. შესაბამისად ასისტენტო მიშველი, შესაბამისად ნელ-ნელა გავაფერადოთ. ზღვარაფერია, ხო არის? ლურჯი, რა თქმა უნდა, ხო? ნელ-ნელა თუ გაქვთ ფერადი ფანქრებით გააფერეთ. თუ გაქვთ უაშები, ან საღებავები, აკვარელები, აკვარელით გააფერეთ და ეხლა რა ხდება? დიდი მადლობა. როცა ზღვას აფერადებ, უყურე, უცებ გეტყვით. უნდა აი ესეთი ჰორიზონტალური წვეტილი ხაზები გაუკეთეთ ზღვას და აი ესე ნელ-ნელა წვეტილი ხაზები, აი უყურეთ, დაკვირდით, აი ესე ბოლომდე ნელ-ნელა გააფერეთ ზღვა. და უყურეთ რა მომენტიცა, ზღვა მარტო ერთი ფერის არ არის. კარგად რომ დააკვირდი, სადღაც ზღვაში მწვანე ფერსაც დაინახავ. სადღაც ის ფერსაც დაინახავ, მწვანე ფერი, ღია მწვანე ფერი შემოუმატე ჩვენ ზღვას და უფრო საინტერესო იქნება თქვენი ნახატი. ხედავთ, მარტო ლურჯი კი არა. ეცადეთ, რომ თქვენი ზღვა იყოს მრავალფეროვანი. მე ახლა ბოლომდე არ იმას ვიზამ, არ დავასრულებ ნახატს. მინდა რომ თქვენ ყველამ დაახლოებით პრინციპი ხო წარმოიდგინეთ რა გავაკეთეთ. თქვენ ყველამ ნელ-ნელა მომყვეთ და მე თქვენ თვითონ გასაგებია რომ ზალიკომ დაგანახათ რა გაკეთდა.
თქვენ თვითონ დაასრულოთ ეს ნახატი. გააფერადოთ თავიდან ბოლომდე და ასე შემდეგ. აი ხა მაგალითად მე არ ვიცი რა ფერი გავაკეთო მაგალითად გემი. მოდი გავაკეთებ აი ესეთ ლურჯი ფერისას, აი ქვევითა ნაწილს გავაფერებ ლურჯად. აი ესე ერთი მიმართულებით და არა დაუშვათ აი ესე დაჯღაბებულად. ერთი ნაზად, ერთი მიმართულებით უნდა გაფერადდეს. ხო დაინახეთ ზღვას, წვეტილი ხაზები როგორ უხდება და აი ამ გემის გაფერადებას უკვე ეცადეთ რომ ერთი მიმართულებით ბოლომდე მთლიანად დაფაროთ თქვენი გემის კორპუსი. გააფერადოთ გემრიელად. მე მაგალითად ზევით ამხარეს თეთრ დავხატა და აი ამას უკვე ალბათ გავაფერადებ რაღაც სხვაფრად, ჯერ არ ვიცი. აი ხა თქვენი გემოვნებით შეარჩიეთ. ეს ხო ჩემი გემია. ანუ მე გადავწყვიტე რომ ეს გემი იყოს დაუშვათ აი ესეთი ლურჯი და გემის ზევით ამხარე იყოს მაგალითად ყვითელი, რატომაც არა. დაახლოებით იმას დაიმსგავსება უკრაინის დროშას. და საინტერესოა. აი ზევით ამხარე გავაფერადებ ყვითლად, ერთი ფერით მიყვები, აი ლურჯი ფერი კარგად რო არ გავწმინდე ჩემი ფუნჯი შეერია ყვითელში და მოგეხსენებათ ორი ფერის დამატება ერთმანეთში იწვევს სხვა ფერს. ერთადერთი 3-3 ფერი არსებობს სოფლიოში და სამყაროში, რომელსაც ვერ მივიღებთ. ეს სამი ფერი არის ყვითელი, ლურჯი და წითელი. ეს სამი ფერია, რომელსაც ვერ მივიღებთ. ამ სამი ფერის ერთმანეთში შერევა იწვევს სხვადასხვა ფერს. მაგალითად, ლურჯი და ყვითელი რო შეურიო, გამოდის ტვალი. და ასე შემდეგ, მაგალითად, ყვითელი და წითელი რო შეურიო, აბა რა ფერი გამოდის? ყვითელი და წითელი რო შეურიო, გამოდის სტაფილოსფერი. და ეხლა გადავწყვიტე რომ მე აი ეს იალქნიანი გემი, პატარა გემი თუ ნავი გავაკეთო სტაფილოს ფრად. ხედავთ აი სტაფილოს ფერი როგორ მივიღე. ჩემთან აქ ამ საღებავში სტაფილოს ფერი არ მაქვს. ყვითელი და წითელი შეურიე და შესაბამისად მივიღე სტაფილოს ფერი. აი ძალიან მარტივია. ხატრობარი ჩემო ბავშვებო, ფიქრი იმაზე თუ როგორ დავხატო რომ ნახატი გამოვიდეს იმაზე უკეთესი ვიდრე მე წარმომიდგენია. ხანდახან ხდება ხოლმე რომ შეიძლება რაღაცა დახატოთ და არაფერიც არ გამოგივიდეთ. ამაზე არ უნდა ინერვიულოთ, იმიტომ რომ ესეთი რაღაცები ხატრობაში, კერა ცხოვრებაში ყველაფერი ხდება, რაღაცა არ გამოგდის, მაგალითად ამ სხვა საცხობ და არ გამოგდის და კაი მცხობელი ხარ, ნაცვლის ხო? მაგალითად რაღაცას ღერი და დღეს ხმა არ აქვს რომ იმღერო, ხო? ანუ ხატრობაც ეგრეა. დღეს არ ხარ ხასიათზე რომ გააკეთო ნახატი. ეხლა მე ეს ნახატი, ჩემი ნახატი არის დაუსრულებელი. და რატო? იმიტომ რომ თქვენ მოგცეთ შანსი, მე გაჩვენეთ როგორ გააკეთოთ ზღვა, როგორ გააკეთოთ მერეცა რაფერია ცისფერი და მთლიანად დაფაროთ ღია ცისფრად გააფერადოთ და ასე შემდეგ. ახლა ეს მე თქვენ სახში გააკეთეთ და ჩვენს Facebook გვერდზე გამოგზავნეთ. გავკეთეთ 9 საათში, ჩემი ასისტენტი დამეხმარება იმაში რომ გაჩვენოთ რომელ გვერდზე უნდა გამოგზავნოთ თქვენი ნამუშევრები, რომ მე და ჩემმა მასწავლებლებმა შევაფასოთ და გითხრათ თუ რა შეცდომა დაუშვით და ასე შემდეგ. თუ რა არის კარგი და რო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა მე ამ ნახატს მოხსნი და თქვენც შესაბამისად გადაერთეთ ახალ ნახატზე და დავიწყოთ ახალი რაღაცის დახატვა. ახალ რაღაცას გულისხმო მაპატიეთ ესე რომ მეორე ნახატი უნდა დავხატო. ვიცი? ესეც რა თქმა უნდა არის ზღვის თემა. ამ ჩემს ნახატს აქ დავაგდი.
ზვის თემაზე ვმუშაობთ კიდევ და ვეცდები რომ შემდეგ ჩართვებზე აი ეს ორი ნახატის თემა ერთმანეთს დაუკავშირო. ან თუ ვერ დაუკავშირო ეგეც არ არის, თავურია ხატოთ ყველა მეთოდ და რაღაც საიდუმლოებს მე გასწავლით როგორ გავაკეთოთ ისე რომ ჩვენი ნახატი გამოვიდეს მაგარი. ახლა დავიწყოთ ასევე ზღვის თემით. გასწავლით პეიზაჟის ხატვას. Art ეს წეღარას დავხატეთ გემი და ნავი დარწმუნებული ვარ არ არის რთული, არც ეს არის რთული, მაგრამ აქ რაღაც ნიუანსებზე ფიქრზეა საჭირო ფიქრის მომენტს გასწავლით, როგორ გავაკეთოთ ზღვაზე მზის ჩასვლა. ჯერ მოდი დავხატოთ ზღვის ნაპირი. აი მე მაგალითად იქიდან დავიწყებ, აი ესე დახრილ ხას და მოდი ვარ აქამდე. აი ესე ხო გავაკეთე, ეს პატარა გორასავით გამომიდა. თქვენ შეგიძლიათ ეს კომპოზიცია აბსოლუტურად შეცვალოთ შემდეგ უკვე, ანუ პირიქით გააკეთოთ. ან ბევრი რაღაცები დაამატოთ. ეხლა მე გავაკეთებ ზღვის ჰორიზონტს, ანუ მინახავს რომ ბავშვები ხატავენ ზღვას, ნაუშეთ, მოდიხერ და ნაუშეთ, მერე ჩამოდის. ეგრე არის ზვარი სწორად სტორი. აი და სტორი. ახლა ვეჩდები რომ ეს სტორი გავაკეთე, როგორც წეღან გავაკეთე და მოგეხსენებათ ზღვაზე მინახავს და თქვენს გინახავთ პალმები. პალმას ვერ დაინახავ, ეგრევე ზღვა გახსენდება და აუცილებლად დავხატოთ პალმები. უყურე, აი სადღაც, აი აქ, აი ესეთი ასობგერა ირო დაწერო იქითაც, აი ესეთი ბევრი ასობგერა ის ფორმა დაწერო, მერე აქ ცენტრიდან ჩამოდიხარ, ოღონდ პალმა ხო ეგეთი ნემსი ვიწვრილი არ არის, თავისი სისქი აქვს. აი ესე ჩამოდიხარ მეორე პარალელური ხაზი და აი აქ შეგიძლიათ აი ესე დახრილი ხაზები გაუკეთოთ აქეთ ამ მხრიდან, მერე იქით ამ მხრიდან, თუმცა მე ამ ყველაფერს მერე ფერებში გავაკეთებ. უყურე ახლა არა ვქნათ აქ ასობგერა იები რომ დავწერეთ, აი აქ უნდა პალმის ასე ვთქვათ ესეთი წვეტიანი ფოთლები და უკვე ჩათვალე რომ პალმა დაიხატა ახაც ესეთი და ამ ყველაფერს მე მწვანედ გავაკეთებ. უყურე ერთი ცალი არ კმარა, რა ლამაზია, ერთი კი არა, ორი ან სამი რო იყოს. აი ყურე ერთ ასე ვთქვათ ხეს აი ესე დახრილად გავაკეთებ, იმიტომ რომ შესაძლოა ამ ზევით რაც აქვს ბუჩქს ფოთლებს თავისი სიმძიმე აქვს და გადამოხარა და აქაც უყურე ცენტრიდან იწყება ერთი ორი ზუსტად იგივეს იმეორებ და მერე ნელ-ნელა დავიწყებთ გაფერადებას და იმ ფორმას როგორ ჩადის ეს სიმძურება რა არ აქვს ხო ყველაფერი ხდება ამ ქვეყანას ეს ვიდეო ვიცან თქვენ მანამდე გააკეთეს ეს პალმები მე ვეცდები რომ ეს ჩემი ის დავამაგრო აჰა ყველამაზე მიხდება ხო ხო მოკლედ აუცილებლად თუ მარტო ფანქარში ხატავთ უბრალო ფანქრით კარგი იქნება თუ აი ეს იმ დახრილ ხაზებს რაც პალმას აქვს გაუკეთებთ ეს აი ესეთი ხაზები რომ გაუკეთოთ ჯვარედინა ხაზები X ფორმისა უკვე პალმას ემსგავსება თუმცა არსებობს სხვანაირი პალმის დახატვის მომენტიც შეგიძლიათ უყურე აი აქაც ერთი პალმა მინდა დავხატო აი ესეთი ფორმა ასისტენტს თუ ახლოს მოიყვანოს ანუ მხატვრობა იცით რა არის თქვენ თვითონ და მოიფიქროთ ისეთი რაღაც გააკეთოთ აი ადიხარ მე აქ რამოდენიმე ხაზი ჩამოდიხარ. ადიხარ რამოდენიმე ხაზი ჩამოდიხარ და აი ესე რა ხო უკვე ასოცირდება პალმად. აქაც აუცილებლად უნდა აი ეს ფოთლები ასე ვთქვათ. გავიდეს ნახატის იქიდან. ეს მეტი აღარ გვინდა. უყურეთ ახლა რა ხდება. რა ლამაზია ზის ჩასვლა. ვინც ვაზე ყოფილხართ, დარწმუნებული ვარ გინახავთ ზის ჩასვლა. და ტკბებით როგორ ჩადის ელენა ზე.
და ბევრი ნახატი მინახავს ზის ჩასვლისა და ბავშვებსაც უყვართ ზის ჩასვლის ხატვა მეც სხვათა შორის. მოდი ახლა ჩვენი მზე დავხატოთ, აი რა კიღა 10-ით პალმები გვაქვს და ცენტრში რომ დავხატოთ ცოტა, მაშინ კომპოზიციურად აქეთ ციცარიელი იქნება, აქ რომ მზე დავხატო ამ ადგილას და ამიტომ რაღაცა უნდა დაიხატოს აქ. მოდი წეღან გემები, გემი და იაქნიანი ნავი რომ დავხატე, მაგისთვის დავიტოთ ეს ადგილი და ლამაზად გამოჩნდება. დავხატოთ მზის ჩასვლა ცენტრში, ფურცლის ცენტრში. თუმცა თქვენ უნდა იფიქროთ, იქნებ ცენტრში არ გინდა და აქეთ გინდა თუ დახატოთ. თქვენი ნება რა თქმა უნდა. ეცადეთ რომ ახლა მზე რო აქ დახატოთ, რაღაცნაირად აი კუთხეში ულამაზოდ გამოჩნდება ეს ნახატი. მე დავხატავ აი აქ ცენტრში. უი რა ადვილია მზის ჩასვლის დახატვის დასაწყისი რა უნდა ქნათ უყურე? ასობგერა ირო დაწერო. აი აქედან აი აქამდე. ასობგერა ი. და როცა ჩადის მზე, წყალი იცით რა არის? ჩათვალე რომ სარკია, იმიტომ რომ ირეკლავს გარშემო ყველაფერს, შესაბამისად ირეკლავს მზესაც და მზე რო ჩადის, კაშკაშა ყვითელი კი არ არის, არის მოსტაფილოს ფრო და ეს არეკლილის მზის ფორმა მოდის როგორ? აი ეს ბოლომდე სწორად კი არა, ნელ-ნელა შიგნით შემოდის. წეღა რო გაჩვენეთ ზღვის ასე ვთქვათ ფორმა როგორ დაიხატოს წვეტილი ხაზები ჰორიზონტალურად და ეს არის ზღვის ლივლივი რო კარგად ჩანდეს და უყურე რას ვაკეთებთ? აი აქედან ეცადეთ რომ აი ეს ხო ჩამოდის ორი ხაზი, ოდნა ვიწროვდებოდეს, ოღონდ აი ესეთი ფორმა ქონდეს, გველივით დაკლაკნული ხაზი იყოს, ჩამოდიხარ და აქეთა ხაზი ესე კი არ წავიდეს, აი ესე. აი ნაყინს რო დაემსგავსოს, აი ეგრე ვთქვათ გასაგებად. უყურე, ოღონდ აი ესეთ დაკლაკნილი ხაზები მოდიხარ ბოლომდე. აი ესეთი ფორმა აქვს ზღვას. ეხლა მე უცებ გავაფერადებ, რომ დაინახოთ რა ხდება ჩვენს თავს. უყურე, ვიღებ ლურჩფერს და წვეტილი ხაზებით აი ეს წვეტილ ხაზებს ვიზამ. შესაბამისად, აუცილებლად მარტო ეს ფერები კი არა, სხვა თუნდაც მწვანეც შეურიოთ, იმიტომ რომ ზღვა მარტო ლურჯი არ არის, ის ბევრ ფერს, ბევრი ფერით შეიძლება გამოხატოთ ნახატის სიმდიდრე. და როცა წეღა რო თქვი მზე ჩადის, მზე ისეთი კაშკაშა არ არის, რომ თვალს საერთოდ ხო ვერ გაუსწორებ თვალს მზეს. მზე რო ჩადის ზღვაში, ადვილად უყურებ, არ ქტივა თვალები და გავაფერადოთ ეცა ოდნავ წითელი და ყვითელი არის სტაფილოსფერი. გავაფერადოთ სტაფილოსფრად და აი ესეთი სტაფილოსფერი რაღაცა ნამცეცები აქაც ზღვაშიც გამოვიყენოთ. როგორც აი წარმოიდგინე პატარა, როგორ ვთქვა, ბრინჯის მარცვლის ხელა პატარა ხაზებით აი ესე გავავსოთ. მოდი ახლა ცოტა რომ განსხვავდებოდეს ეს მზე და მისი ასე ვთქვათ ანარეკლი, ამას ჯერ ყვითლად გავაფერადებ თავიდან ბოლომდე. აი ჩავყვები, აი ესეთი ჰორიზონტალური ხაზებით, არაფრის დიდებით ესე არ გააფერადოთ, თორემ ნახატი ძალიან დაგეჯღაბნებათ და აქეთ ეკით გადავალ რამოდენიმე ყვითელ ფერს. უყურე, მე ახლა ბოლომდე არ ვაკეთებ, თქვენ გაქვთ შანსი რომ ეს ნახატი გააფერადოთ. და აი ამ მზის გარშემო გავაკეთებ ყვითელ ხაზს, აი ესე. და თქვენც შეგიძლიათ, ფანქრითაც შეგიძლიათ გამოგივათ. აი აქ მზეს ხო თავისი სხივები აქვს, აი ესე ნელ-ნელა აი ესეთ სხივებს ბოლომდე არ გავწევ, ნელ-ნელა აი ესეთ ფორმას მივცემ. მერე დავხვეწავ
მარტო ესეც სწორხაზებს კი არ გავაკეთებ. აი ესეთ დაახლოებით 100-ობგერა ის ფორმა რომ მივიღო, ან ნახევარწრე კარგი, აი მზეს უნდა მივყვე, ან მზის ფორმას უნდა მივყვე ეს. მოვიშველებ ახლა კიდე სტაფილოსფერსაც. იმიტომ რომ მზე რო ჩადის ულამაზესია ფერები სტაფილოსფერ ყვითელ და თითქმის წითელშიც კი გადაც. ეხლა უყურე აი ამ ზეს გამოვყოფ კიდე ესე. ავიღებ წითელ ფერს და აი ამ კონტურს გავაკეთებ წითლად. ეხლა ცოტა დავხვეწავ. უყურე ავიღებ კიდე მე წითელს და ამ წითელ ფერს ოდნავ შევეხები. ყვითელი ფერით. ფანქრით ეს არ გამოგივათ. კარგი იქნება თუ ეხლა ფანქრები გაქვთ მომარჯვებული მარტო. შემდეგ კიდე დახატოთ ფერებით. აი ამ წითელს ვეხები და ხდება რა. ეს წითელი კონტური ყვითელს ვეხება, ნელ-ნელა უფრო მეტად ნარინჯისფერი ხდება და ხდება გრადაცია. და აქ თუ აი ესეთი ნამცეცები გავაკეთე, აი ამ ყვითელ ზღვაშიც ჭირდება პატარა ნამცეცები. ეს პატარა წვეტილი ხაზები რა არისით? ეს პატარა წვეტილი ხაზები ტვინში, ვინც ამ ნახატს უყურებს, ეგრევე რა მოსდის იცი, რომ ეს ზღვა აი ესე მოძრაობს, ცოცხალია. ეხლა უყურე, ვიშველებ თეთრ ფერს და აქ გადასვლას ვაკეთებ. ამ ყვითელს ურევ თეთრ ფერს, ხდება უფრო ღია, ღია-ღია ყვითელი და ნელ-ნელა ამ ყვითელ ფერს აი ესე სადღაც ვაჩერებ. და შენ წარმოიდგინე, ზე კი ჩადის, მაგრამ აი აქ შეგიძლიათ უკვე ცისფერი ფერი მოძებნოთ, ცისფერი ფერი და ოდნავ მწვანე შეურიოთ, ან ოდნავ წითელი შეურიოთ. ცისფერის, ანუ ლურჯის და წითელის შეერთება, შეერთებით მიიღება ისფერი. და დაკვირვებით, ეს ზე რო ჩადის, შეიძლება ისფერი ღრუბლებიც კი ნახოთ. ეხლა მე ისფერ ფერს მოძებნე, ვიღებ წითელს, დებ პალიტრაზე. პალიტრა გვეხმარება იმაში, რომ ჩვენ ფერები ერთმანეთში კარგად აურიოთ. ეხლა მოვიშველებ ცოტა თეთრ ფერს, რომ ვარდისფერი ვიდი გამოჩდეს, ესე, და ვიღებ ლურჯს. ლურჯს აურევ და გამოვა ისფერი, ნახე? და თუ დაკვირვებიხეთ, მზე რო ჩადის, ღრუბლებიც ხო ჩანს? აი აქ, აი ესეთი ღრუბლები გავუკეთოთ. მოიცა? აქ ზევიდან შეგვიძლია მუქი ლურჯიც გავუკეთოთ, იმიტომ რომ მზე რო ჩადის, აქედან კი ურტყას ისფერი ხდება, მაგრამ მზე რო ჩადის, ღამდება. და აი დავუშვათ ესეთი ღრუბელი გავაკეთე, ხო? დააკვირდით რა ქვენი, ვიღებ თეთრ ფერს და ამ ღრუბლის ქვეშ კიდე დავუშვათ თეთრ ფერს. ამ ფერზე გადავალ და გამო უფრო ისფერი უფრო მეტად გაღიავდება და ღრუბელს უფრო დაიმსგავსებ. უყურე, ფორმა მიიღო ღრუბელმა. იმიტომ რომ ზევით მუქი გაკეთა, შუაში ისფერი და ქვევით გავაღიავე თეთრი. ეხლა მე შემიძლია ესეთი რაღაც გავაკეთო. ამ ნახატში ის ჩემი დახატული გემი გამოვიყენო. ან მარტო იალქნიანი გემი. აი თქვენზეა დამოკიდებული. ეხლა რა მოუხდება, რა მოუხდება, რა მოუხდება? კარგი. გავაკეთოთ იალქნიანი გემი, აი ესეთი წეღარას დავხატე. ხო? უყურე ეხლა რა ხდება. დავუშვათ, ეს გემი არის რაფერი. მოიცა, ჯერ მე დავხატავ ზღვას. აი ხო, კარგი. ცე ცუდი ფერია ვიღე, აპატიეთ. ზღვა. ხო არის? დავუშვათ ლურჯი. ჩადის იქ ნამცეცებს იმაშები. წვეტილ ხაზებს ხატავ, ხო? აუცილებლად ამას თუ აქ ანარეკლი, ამასაც ექნება ანარეკლი. ოღონდ
აი და უშოთ არის ეს თეთრი ფერის, ხო? და აი ეს არის რა ფერი გავაკეთოთ? მაგალითად უჰ, წითელი. აი, წითელი გავაკეთოთ. მე წეღან დავხატე სტაფილოს ფერი, მაგრამ ეხა გავაკეთებ წითელს და დაინახოთ. დაინახოთ რა ხდება. წითელი თუ გავაკეთე, წარმოიდგინეთ, რომ ეს არის სარკე. ამის ზღვის ანარეკლი, ანარეკლში იქნება წითელი ხაზები. ცოტათი, იმიტომ რომ დაახლოებით აქ კი არა. ამ ქვევით корпуსთან ახლოს და აი აქაც იქნება თეთრი ანარეკლი. აუცილებლად უყურე. მე ახლა ავდგები, ჯერ ოდნავ გავაფერადებ და უშოთ აი ამ ცისფრად და უშოთ ახო არის ცისფერი. თლიანობაში გავაფერადე თავიდან ბოლომდე და რო გაშრება თქვენი ნახატი, მერე გავაკეთებ ეგეთ ნამცეცებს. აქ ან ერთდროულად შეგიძლიათ ნელ-ნელა ყველაფერი გაკეთოთ. ხატრობა არის ეგეთი რაღაც. თქვენ თვითონ მუშაობა გაძლევთ შანს, როგორ მოიქცეთ, უყურე. ეხლა აი ეს სარკულად ესე რომ მოვატრიალო, აი ეგ დავდო. ნახე რა მხედლა და ახლოთ ახალი ხომოდის. აი აქ აი ესეთი წვეტილი თეთრი ხაზები რო გავაკეთო. ყველა იტყვის რომ ეს არის ცოტათი აერევა იმ ცისფერში და ღია ცისფერი ხაზები გამოვა და ყველა იტყვის რომ ეს არის აი შერწყმულია ამ ბუნებასთან. ეს არ არის ამოჭრილი და ზედ დაწებებული და ნელ-ნელა აფერადებ დანარჩენ ყველაფერს. დაუშვეთ ცისფრად თუ კიდე მზის ჩასვლასაც უნდა ხატავთ, ზოგადად გეცოდინებათ როგორ გააკეთოთ ზღვაზე რო დახატოთ გემი. ზევით დახატოთ და შესაბამისად აქ ჩოვლები ზღვის ფერი იქნება და ანარეკლი გააკეთოთ ესე. ანუ რა ფერებიც გამოვიყენეთ ჩვენ გემზე თუ იალქანზე თუ ნავზე, იმის ანარეკლი უნდა გამოვიყენოთ ჩვენს ნახატში ზღვაზე. აი დაახლოებით აი ეს პრინციპია ზღვის ხატვა. ეხლა უყურე მე დავხატე ღრუბელი აქ. ესე იგი თქვენ შეგიძლიათ ღრუბლები დაამატოთ. გაამდიდროთ თქვენი ნახატი ღრუბლებითაც და ბევრი რამით. მაგალითად ზღვაზე ხო გინახავთ თოლიები. რატომაც არა, სადღაც თოლიაც დახატოთ. როგორ უნდა გააკეთოთ, იცით? თოლია დახატოთ, მაგალითად, ხო გააფერადებთ. იღებთ თეთრ ფერს და აი ესეთ პატარა თოლიას დახატოთ. ეხლა კი არ ჩანს, მაგრამ აი ციჩკას რო ეძახიან, აი ხა დაახლოებით გაჩვენებთ რას გულის, ხო? აი დაუშვეთ ცისფერი გააფერადეთ თქვენი ნახატი, ხო? და ცისფერი ბოლომდე გააფერეთ. სადღაც აუცილებლად ეს ფერებიც უნდა გამოიყენოთ, იმიტომ რომ ღამდება, ხო, დაუშვეთ. ან ზოგადად თოლია გინდათ დახატოთ. ძალიან მარტივია თოლიას ხატო, უყურე. იღებ თეთრ ფერს და აი ესეთ ციჩკას დაუხატავ. და ბოლოში კუთხეებში შეგიძლიათ ოდნავ შავი წერტილები დასვათ აქეთ და იქით, იმიტომ რომ თოლიას ფრთების ბოლოს დაბოლოებები ზოგს შავი ფერიც აქვს და უფრო კარგი გამოჩნდება. ან არ გინდათ შავი ფერი, იტყვი რომ თოლია. და რა თქმა უნდა ეს ჩვენი პალმებით მწვანე ფერით გააფერადეთ, თუმცა მარტო ერთი ფერი არ იხმაროთ. იხმარეთ და უშოთ მწვანე ხო გავაკეთეთ. რამოდენიმე მაგალითად ყვითელით შეურიეთ, ან სადღაც ლურჯიც გამოიყენეთ. ლურჯი მწვანეში რო გაერევა, რაღაც სხვანაირი მწვანე გამოვა. აი, უყურე დაახლოებით აი შეურიეთ თეთრსაც და დაინახოთ. ანუ ფერწერა არის ის, რომ რაც შეიძლება თქვენი ნახატი იყოს ფერწერული. ეხლა აქ ჩემი ეს ნახატი არის დაუსრულებელი, იმიტომ რომ მე მარტო არ უყურებთ ამას, რომ მარტო ნახატს ვხატავ თავიდან ბოლომდე. მე გაძლევთ ასე ვთქვათ მაგალითს, როგორ გააკეთოთ ზღვა, როგორ გააკეთოთ ღრუბელი, ფონი მთლიანად დაფაროთ და
თითოეულ ნიუანსზე იფიქროთ. ეს თემის ახატვა ხვადვილი-ადვილია. აი ეს თემა ცოტათი რთულია და ოდნავ დიდი ბავშვებისთვისა განკუთვნილი პატარა 3 და 5 წლის ბავშვი, მაგრამ შეიძლება შეიძლება კი ამას ჯერ ვერ გააკეთეთ, მაგრამ უმრავლესობა მე რაც ვიცი, აქ ვიცი ხეთხართ, ვიცი რომ შეძლებთ. Და რა მინდა გითხრათ? აუცილებლად ეს გაკვეთილი დამთავრდება. ასე უცე ვერ მოასწრებდით თქვენი აი ლამაზი პეიზაჟის დახატვას. დახატეთ, ეცადეთ გულის ყურით, ჩაუჯეგით არიჩქაროთ, გააფერადეთ თავიდან ბოლომდე. აი ახლა მე მაგალითად ხო არა მაქვს ეს გაკეთებული. აი ახლა მაგალითად ზევითა ხარეს გავაკეთებ მწვანეს, მე რე აქ სადღაც შეურევ ყვითელს, ცოტა ოდნავ თეთრს და ნახე სხვადასხვა ონალობა რომ მივიღე, უფრო ისეთი ერთი ფერის კი არ გამოვიდა, უფრო ფერადოვანი გამოვიდა ჩემი ნახატი. ის კიდე ცოტა ლურჯსაც კი შეურევ სადღაც მწვანესთან. და რაც უფრო თქვენ ეძებთ თქვენს პალიტრაში ფერებს, თქვენი ნახატი უფრო გამოვა ფერწერული. ხო გაგიგიათ ეგეთი კარგი სიტყვა ფერწერა? ანუ ჩვენ ყველანი ვართ ფერმწერები, ანუ ჩვენ ნახატს წერთ. ჩვენ გიყვებით ამ ნახატის, ვინც ნახავს, უყვებით ისტორიას, როგორ უნდა დაიხატოს და უნდა აღაფრთოვანოთ. აი ესე ნელ-ნელა ბოლომდე სხვადასხვა ტონალობა მე აქ ცოტა ოხრაფერიც ასე ვთქვათ შემოვიტანე და გამოჩნდა, ხო? ბოლომდე ფარავ და ბოლომდე ცდილობ, რომ ეს ფერები, აი დავუშვათ სანაპირო უფრო ყვითელია, ხო? მოგეხსენებათ იქ ყვითელი ქვიშა, სადაც ასე ვთქვათ ვირუჯებით და ჭუმპალაობთ და რაღაცებს ვაკეთებთ ხოლმე, თამაშობთ ქვიშაში ზღვის ნაპირას, ხო? ანუ ყველაფერი არის ფიქრი. როგორ გავაკეთო, რომ ჩემი ნახატი იმაზე უკეთესი იყოს, ვიდრე მე წარმომიდგენია. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ჭირდებათ ბოლომდე დახატვაში, ნახატის დახატვაში ჭირდებათ ფიქრი. და მინდა რომ იფიქროთ, მე ბევრი რაღაცა გემის ხატვა კარგია, მზის ჩასვლაც გამოჩნდა, როგორ უნდა დაიხატოს, თუმცა დარწმუნებული ვარ, ბევრჯერ დაგიხატავთ და ის ნიუანსები გაითვალისწინეთ, ზღვაზე წვეტილი ხაზები, ბევრი ტონალობა, რაც შეიძლება. აი ხა მე ხო ცისფერი გავაკეთე, ბოლომდე არ დავფარე, ბოლომდე დავფარავდი, მერე ზევით გადავიყვანდი და ღრუბლებს ბოლოში გავაკეთებდი. აუცილებლად ჩიტიც თოლიაც ბოლოს უნდა დახატოთ. ჯერ აქ დახატოთ თოლია და მერე დაიწყოთ ამის გაფერადება, დაიტანჯებით. ჯერ პირველში გააფერადეთ თავიდან ბოლომდე და მერე დაიწყეთ ესეთი დაკონკრეტებები, წვრილმანი რაღაცის გაკეთება. თუ დაკვირდებით, მე შავი ფერი საერთოდ არ გამომიყენებია. შავი და თეთრი ფერი არ მითქვამს, არის დამხმარე ფერები ფერწერაში, რომ ნახატი გამოგივიდეს რა, მაგალითად შავი ფერით ნებისმიერ ფერს რო ურევ, მუქდება. თეთრი ფერს ურევ ნებისმიერ ფერს, ფერში ის ღიავდება. ანუ ესენი მეხმარება, ეს ორი ფერი, რომელიც ფერად არ ითვლება, მეხმარება ნებისმიერი სხვა ფერის გაღიავებაში, გამუქებაში. გაღიავება და გამუქება უკვე წარმოშობს გრადაციას. ანუ როგორა ვთქვა, გრადაცია როგორია, იცი? მუქიდან ღიაში გადაყვანა, ღიადან მუქში. ნელ-ნელა გადასვლა. ფერის გაღიავების გადასვლა ქვია გრადაციას. და აქაც მხატვრობაშიც თქვენს ნახატებში ეცადეთ, რომ თქვენი ფერები ნელ-ნელა გადაიყვანონ. არ არის ადვილი, რთულია. და მინდა რომ იმუშაოთ, მაინტერესებს, აი ეს ჩემი დაუმთავრებელი ნახატია, ნახატის დახატვას ჭირდება დრო. ჭირდება შეიძლება 1 საათი კი არა, მე ახლა 1 საათია ვხატავ თქვენთან ერთად. შეიძლება რამოდენიმე დღეც კი დაგჭირდეთ ნახატის დასასრულებლად. და ის კი არა, ბევრი მხატვრები წლობით ხატავენ თავის ნახატებს. და მინდა რომ ჩვენს Facebook გვერდზე
გამოგვიგზავნოთ თქვენი ნახატები, რასაც თქვენ დახატავთ, როგორც დახატავთ და არ ინერვიულოთ თუ არ გამოგივიდათ, ეს არ ნიშნავს რომ დაიხცა ქვეყანა. Თუ არ გამოგივიდათ, ნიშნავს იმას რომ აუცილებლად შემდეგ როც შემდეგ კიდე ერთხელ ვწდი ნახატის დახატოს. Mere gagikvidebat, u is rato ar gamomivida, imito rom khatroba gartoba ar ari, khatrobari mushaoba, fikri da svatashoris bevri tsignits unda tsaikitkhot, imito rom tsignebs vekitkhvebro, tvini chotati gagekhsnevat da upro advilat gaigebt bevr rames. Tundats is rom ra davkhato mas ar ai tsikshi mzis chasula ise lamazat ari aghtserilo, mere khandakhan mogindeba dakhato da ukve isavle. Ზღვის ლივლივიც ისწავლე, ანარეკლი როგორ დაიხატოს ისწავლე, მზის ასე ვთქვათ ჩასვლისას მზის ანარეკლი როგორ მიდის სქელიდან სივიწროვეში, სხვათაშორის პერსპექტივაში პირიქით არის გზა, რომ მიდის ვიწროდან კი არ სქელდება, გზა ჩვეულებრივად დიდია და მე რაც შორს მიდის პატარავდება, აქ რატომაც პირიქით არის. ესეთია ჩვენი ბუნება და ხედვა და მინდა რომ ნახატი ისეთი ლამაზი გამოგივიდეთ რომ თქვენი მშობლები თუ თქვენი ხალხი ვინც ამ ნახატს ნახავს თქვენი ძვირფასი ადამიანები გააგიჟოთ და ესეთი რაღაც თქოს ნებისმიერმა ეს შენ დახატე არ მჯერა როგორ არ მჯერა მე დავხატე იმიტომ რომ იმათ მარაიციერი გზალიკო რომ მოგეხმარათ იქ ნიუანსების დახმარებაში. ხო და მინდა რომ კარგი ნახატები გამოგივიდეთ და მაგრამ აინტერესებს რა ნახატებს გამომიგზავნით და მე და ჩემი პედაგოგები დავსხდებით, განვიხილავთ შეცდომები თუ ის კომპოზიციური შეცდომები თუ ის ნიუანსებს შევხედავთ, ის კი არა იმასაც ვიტყვით რომ იმასაც დავინახავთ დარწმუნებული ვარ რომელი ნახატი გამოვიდა კარგი და მე ნელ-ნელა თქვენც წინ-წინ დაიწევთ. მოდი ახლა ესე ვთქვათ, ასეთეს კითხავ, შესაძლებელია მივაწოდოთ საიტის ნომერი, მოგლეთ სად უნდა ავტვირთოთ გამოგზავნოთ თქვენი ნახატები. ჯერ დახატეთ თქვენს ან თქვენს მიერ ან თქვენი მშობლების დახმარებით გადაურეთ ფოტოები თქვენს ნახატებს, გინდა წეღან გემი რო დავხატოთ. ასე შეიძლება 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 ვინმეს კითხვა თუ გიჩნდებათ ხელის აწევის პრინციპით გისმენთ? ზალიკო, დავალებები გვექნება? ანუ რამე რა დავხატოთ? აი ხარ გავიგე. ანუ დავალება არის რა? ეს ნახატი, ჩემი ნახატი, მე რაც გაჩვენეთ, არის დაუსრულებელი. თქვენ თვითონ დაასრულოთ. და კარგი იქნება ერთის მაგერეთ ორი ნახატი დახატოთ. ერთი ესეთივე კომპოზიციით, რაც მე გავაკეთე. აქ მე ორი ღრუბელი დავხატე, მაგრამ შეგიძლიათ სამი დახატოთ და ასე შემდეგ, ან საერთოდ არ დახატოთ ღრუბელი. მეორე სხვანაირი ზღვა დამიხატოთ. თუნდაც არა მზის ჩასვლა, საერთოდ მზე არ იყოს. ჩანდეს მხოლოდ ზღვის პეიზაჟი, თუნდაც გემებით ან იალქნიან ნავებით. ან აქეთაც, აქეთ ხო არ დახატული ეს პალმები, აქეთაც იყოს და რაღაცა ისეთი, თქვენ თვითონ მოიფიქრეთ კომპოზიცია. მე გაძლევთ ასე ვთქვათ დავალებას ესეც.
ესეთი ნახატი გამისრულეთ, მეორე თქვენებურად დახატეთ ამ ზღვის კომპოზიცია. Და კიდე თუ გაქვთ კითხვა, კითხეთ. Ассистенту винари хелс виницевс არ მოგერიდოთ აქ ჩათვალე ვართ ყველანი მეგობრები და ჩათვალე როდის შეება შემდეგი გაკვეთილი შემდეგი გაკვეთილი ამ ინფორმაციას სტუდიის გვერდზე დაიდება ჩვენი სტუდიის გვერდზე ჯერ ეს ვიდეო დაიტვირთება და დაიდება ინფორმაცია შემდეგი გაკვეთილი როდის იქნება ამისათვის საჭიროა რომ სტუდიის გვერდი დააბაიკოთ ანუ სტუდიის ასე ვთქვათ წევრი გახდეთ Facebook-ზე Facebook-ის გვერდზე შეხვიდეთ სალიკო სტუდია მოზებნოთ ასე ვთქვათ დაალაიკოთ და გახდეთ წევრი შესაბამისად ინფორმაციაც გინდა არ გინდა მოგივათ და გაიგებთ რომ მალე რამოდენიმე დღეში გვექნება კიდევ ახალი ჩართვა ოღონდ რას დავხატავთ ამას ჯერ არ გიგებთ სიურპრიზივით არჯობია რომ გავიგო ახლა რომ გითხათ აი მას დავხატავთ მე დაიწყებთ სხვანაირ მოლოდის სიურპრიზი ჯობია კიდევ ვინმეს გაქვთ კითხვა იმიტომ რომ ჩვენი ასე ვთქვათ გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა სულ ცოტა ხანში დაგემშვიდობებით მანამდე თუ ვინმეს აი ამ ჩემს კლასში ფოტოშოპს ცოტანი არ ხართ და კარგია რომ შემომიერთით ვინმეს რამე კითხვა თუ გაუჩნდა ის გასაგებია რომ კიდე მალე გვექნება ახალი ჩართვა შეგიძლიათ შემეკითხოთ ესე იგი მე რას მიყურეთ ხელისაწევარა მანდ Zoom-ს ამ პროგრამას აქვს ხელისაწევის ფუნქცია და ნელ-ნელა ესეც უნდა ვისწავლოთ. თქვენ გონია მე ვიცი, მეჯერ არ ვიცი, მე უბრალოდ ვიცი როგორ დავხატო. ამ ტექნიკას ნელ-ნელა შევეჩვევით, ის კი არა არსებობს ხარვეზები, რასაც ნელ-ნელა უმკლავდებით და გინდა არ გინდა ვსწავლოთ. მესმის თქვენი ხმა. ნაწილობრივ შეიძლება. როგორ თავი დამითხარი? საჭირო ოთახში შეიძლება? რა თქმა უნდა. ვაი მე რა ძალიან საყვარელი ხარ. ეს ჩვენ ხო სკოლაში კი არ ვართ, ვართ მეგობრები და თებრო მოგვინდეს. ის კი არა, მეც რომ მომიდეს საჭირო ოთახში მეც უნდა გავიცე. აბა თქვენ გაგრძელეთ გავიცე, მოიცე მეთქი ვიტყვი. ამიტომ რა კიდე მეგობრები ვართ, მოიცეთ როგორც მეგობრები. აი შეიძლება საჭირო ოთახში, თუმცა ჩვენ გაკვეთილი უკვე დავასრულეთ და შემდეგ ონლაინ ჩართვებში უფრო მეტად საინტერესო რაღაცებს შემოგთავაზებთ. ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ იყოთ ჩვენს გვერდში, კარგად დააკვირდეთ Facebook-ზე დაიდება ინფორმაციები და გაკვეთილები არ გააცდინოთ, შატალოზე არ წახვიდეთ. ასე რომ ჩვენ ლაუდა გიბრუნდებით. ძალიან მიხარია რომ ჩემს გვერდში ხართ და მე მგონი ეს ჩვენი ონლაინ გაკვეთილი შედგა და წარმატებებს გისურვებთ ყველას ვინც იყავით და მე ამ ვიდეოს ვინც ნახავთ იმასაც ყველას წარმატებას გისურვებთ და შემდეგ ჩართვაზე ყველას გელოდებით საოცარი რაღაცა გელოდებით სიურპრიზ მოიფიქრებ თქვენთვის მაგარს აბა თქვენც კარგად იყავით ჩემო მაგარო მხატვრებო